ლოქდაუნში ცხოვრება 2021 წელსაც მოგვიწევს, ასეთია სპეციალისტების პროგნოზი. მათი თქმით, მთავრობამ ქვეყანა გეგმის გარეშე დატოვა და ერთადერთი იარაღი ხელისუფლების ხელში მკაცრი შეზღუდვებია. გაკოტრების პირას მისული ბიზნესი, ჩაკეტილი ცა და გაჩერებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. შეიცვლება თუ არა ეს მძიმე რეალობა 1 თებერვლიდან ამ დრომდე გაურკვეველია. საგანგებო განცხადებისთვის ემზადება სარესტორნო ბიზნესი, მათ მთავრობას ამუშავების გეგმა უნდა წარუდგინონ. სფეროში დასაქმებული 300,000 ადამიანიდან 250,000 საარსებო წყაროს გარეშე უკვე დარჩა. საზოგადოებრივ ტრანსპორტთან ერთად საჰაერო მიმოსვლის აღდგენას მოითხოვენ ექსპერტები. იმ შემთხვევაში თუ ბიზნესი ამუშავდება ფრენების გარეშე, რეგულაციების შემსუბუქებას შვებას ვერ მოუტანს ისედაც გაკოტრებულ ტურისტულ სექტორს. ექსპერტები მძიმე ზამთრის შემდეგ ურთულეს ზაფხულს ელოდებიან. შეზღუდვების შემსუბუქება, რომელიც 1 თებერვლამდე გადაიდო, არ არის გამორიცხული, ისევ გაურკვეველი ვადით დაპაუზდეს. ამ ეტაპზე მხოლოდ ის ვიცით, რომ ქვეყანაში არსებული მძიმე ეკონომიკური კრიზისის ფონზე აკრძალვების მოხსნა სხვა სავაჭრო ცენტრებსა და მაღაზიებზე გავრცელდება. რა ბედიელი საზოგადოებრივ ტრანსპორტს უცნობია? მოქალაქეებს ვკითხეთ. Უნდა შემსუბუქდეს თქვენი აზრით რეგულაციები? მე მგონი უნდა შემსუბუქდეს, თუ ცოტა ეხლა გაუმჯობეს ამ მდგომარეობა, ალბათ უნდა შემსუბუქდეს. აუცილებელი არის, რომ მოიხსნას ტრანსპორტზე შეზღუდვა. აუცილებელი არის, იმიტომ რომ უკვე იმდენად დიდი დრო გავიდა, რომ ტრანსპორტის გარეშე ფიზიკურად ვერ გადავადგილდებით ვერსად რა. ეკონომიურ სიტუაციასაც განსაზღვრავს და ყველაფერს, თორსა ტრანსპორტის არ ვერაფერთან ვერ მივდივარ რა, ეგრე გამოდის. მეც თუ რაღაცა ცოტა მაგ დაგროვილი, ისიც უკვე მელევა ფულიც და ჭირდება საჭმლის ფული და კი როგორ არა, უნდა ცოტა, რა ვიცი, გამსუბუქდეს. მოქალაქეები ინფორმაციულ ვაკუუმში არიან. ამბობენ, რომ რეგულაციების შემსუბუქება სარესტორნო ბიზნესაც უნდა შეეხოს. ისინი ფორმულა ნიუსთან იმ შეზღუდვებს ასახელებენ, რომელთანაც შეგუება ყველაზე მეტად გაუჭირდათ. რომელ რეგულაციასთან გაგიჭირდა ყველაზე მეტად შეგუება? ანუ ცხრის მერე კარანტინი, იმიტომ რომ სეირნობა მიყვარს ძალიან და ვეღარ გამოვდივართ გარეთ. და რესტორნები, ანუ გამარ გამიჭირდა, მაგრამ არ არის სასიამოვნო, იმიტომ რომ მეგობრებთან ერთად კარგი წითელი ღვინო, კარგი საჭმელი. ყველაზე მეტად გამიჭირდა ტრანსპორტი. უნდა აღდგეს თქვენი აზრით? უნდა აღდგეს, უნდა დაიცვა აუცილებლად, არ უნდა შეუშვა, არ უნდა გადააფსო. დაკეტილი რო არის კაფეები, რესტორნები, მაღაზიები, აი ეს არის ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ გამოდიხარ ქუჩაში და ქალაქი არის მკვდარი. არ გახსნა ეს თქვენთვის რა იქნება? ჩემთვის არ იქნება, ეს იქნება უბრალოდ დაღუპვის თვალსაზრისით. არი არსებებს უბრალოდ რესტორანი. სარესტორნო ბიზნესში 300,000 ადამიანი მუშაობს. აქედან 250,000-მა დასაქმებულმა სამსახური უკვე დაკარგა და შემოსავლის გარეშე დარჩა. რესტორატორთა ასოციაციის დაფუძნებლის განცხადებით, ეკონომიკის სამინისტროსთან მჭიდრო კომუნიკაცია აქვთ, თუმცა პროცესს საკოორდინაციო საბჭოში მყოფი ეპიდემიოლოგები აფერხებენ, რომლებიც რესტორნების გახსნას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან. ეს არის სასიკვდილო განაჩენი. იქედან გამომდინარე, რომ დღეს ყველა ბიზნესი თითქმის ერთმანეთზე არის გადაჯაჭვული და რომელიმე სფეროს დაზარალება გამოიწვევს არამხოლოდ ამ სფეროს მოგვიტინებას, არამედ სხვადასხვა მომიჯნავე პირდაპირ თუ არაპირდაპირ სფეროების ასევე დაღუპვას. შეზღუდვების მოხსნას ელოდებიან ზამთრის კურორტებშიც. თუ 1 თებერვლიდან ამ ბიზნეს რეგულაციების შემსუბუქება არ შეეხება, ტურისტული სექტორის საბოლოოდ ჩამოიშლება. თებერვალი თუ არ გავხსენით, მე რეკვე მთის კურორტების გახსნა საერთოდ აზრე ეკარგება და ეს ხალხი ის კი არა შემოსავლის გარეშე რჩება. ამ წუთში მთავრობისგან არაფერი არ გვინდა გარდა ნებისა და გარდა ესე ვთქვათ უფლების მოცემისა, რომ თქვენ იმუშავეთ. მოგვეცთ უფლება, რომ ჩვენ ქვეყანაში მოვიტანოთ ფული, რომ სახელმწიფოს შინაგან და ხელფასები აიღოთ. დამაიმედებელ პროგნოზს ვერც ეკონომისტები აკეთებენ. ისინი ამბობენ, რომ მოქალაქეები თავიანთ ჯიბეზე კიდევ უფრო მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას გაზაფხულზე იგრძნობენ, როდესაც პროდუქტებზე ფასები მოიმატებს. ძიმე იქნება დაახლოებით მაისის თვემდე, ეს არის თებერვლის ბოლო, მარტი, აპრილი, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამ პერიოდში პრაქტიკულად იგივე სურსაცერო აიღოთ სეზონური პროდუქტი გადის ზოგად ბაზრიდან, თითქმის მარაგები არის ამოწურული. ხედავთ, რომ არის ფასების დის ტენდენცია, განსაკუთრებით იმ პირველად ესე ვთქვათ მოხმარების საჭიროების პროდუქტებსა და ესე ვთქვათ საქონელზე.
შესაბამისად ეს ფასის ზრდის ტენდენცია შემოსავლების კლების კვალობაზე ძალიან ძიმედ დააწება მოქალაქეს. 2021 წელი ასევე იქნება ლოკდაუნების და შეზღუდვების წელი. სამსახურო დამგადაწყვეტილებას აღბულობენ ადამიანები, რომელსაც ცეთოდ არ უგზნიათ თავის თავზე კრიზისი, ანუ გულისხმობ ჩინოვნიკებს, ხელისუფლებას, ვინც გადაწყვეტილებას აღბულობს, ხელფასი დროულად აქვთ, დანამატი დროულად აქვთ. გამომდინარე აქედან 2020 წლის ეკონომიკა შედეგებს ველოდებით იმაზე მეტსაც, როგორ ვიდრე ქონდა 2020 წელს. თავრობა გვეუბნება, რომ შეზღუდვების შემსუბუქება ეპიდვითარებაზეა დამოკიდებული. თუმცა ფაქტია, ხელისუფლება სპონტანურად მოქმედებს და რეგულაციებს ბუნდოვანი განმარტებებით ხსნის და შემდეგ ისევ აწესებს. გასულ წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი თითქმის 3 მილიარდი დოლარი შემცირდა. როდის აღდგება ინტენსიური საჰერო მიმოსვლა, ამ ეტაპზე უცნობია. სფერო სპეციალისტები აცხადებენ, რომ ხელისუფლებას სწორი საავიაციო პოლიტიკა არ გააჩნია და მთავრობა იღებს უგუნურ გადაწყვეტილებებს და იღებს გადაწყვეტილებებს ფორს მაჟორულად. ამ ეტაპზე უცნობია, შემსუბუქდება თუ არა რეგულაციები არ არის გამორიცხული, რომ ეს პროცესი ისევ გადაიდოს გაურკვეველი ვადით.